შევარცხოებით ახლა ჩვენ. წავიდა. ასე რატო დია? მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენ ვართ გოგონა და ბიჭუნა. და დღეს ჩვენ ერთმანეთს შევეჯიბრებით ზეპირად ხატვაში. დღეს ჩვენ მოგიმზადეთ ესეთი ჩელენჯი. ჩვენ მოვიფიქრეთ. ხო, ჩვენ მოვიფიქრეთ. კი, ჩვენი იდეა. ჩვენი იდეა არის და არ ვიცით რამდენად კარგი გამოვა, კომენტარებში დაგვიწერეთ თუ მოგეწონებათ და თუ გაერთვებით. შენ ნახე. ხო, დღეს ესე იგი გვაქვს ჩვენი საყვარელი პერსონაჟები ამობეჭდილი ორ-ორად, რომ ორივემ დავინახოთ. ხო. და რაში მდგომარეობს ეხლა ჩელენჯი? სათითაოდ უნდა ამოვიღოთ ეს ჩვენი პერსონაჟები, ორივე ვხატავთ ერთსა და იმავეს. და დრო გვაქვს 10 წამი, რომ დავიმახსოვროთ. 10 არა, 15. 15 წამი გვაქვს ხო დრო, რომ დავიმახსოვროთ როგორია ეს პერსონაჟი, დეტალები, ფერები. შემდეგ ამ 15 წუთის შემდეგ გადავდებთ ნახატს, აღარ შევხედავთ, არ გვაქვს შეხედვის უფლება, ხო? ხო, 10 წუთი გვექნება იმისთვის, რომ ეს ყველაფერი ზეპირად დავხატოთ. გვაქვს დახმარება, გვაქვს 10 წამით შეხედვის უფლება, მაგრამ სანაცვლოდ უნდა გაიღო რაღაც და ეს სანაცვლოდ გაღება იქნება ლიმონის კანიანად ჭამა. და ასევე თითოეულ რაუნდს ეყოლება თავისი გამარჯვებული და ხუთამდე იქნება გასვლა, ესე იგი ხუთი პერსონაჟის დახატვა მოგვიწევს. და ვისაც მეტი ქულა იქნება, ეს იქნება გამარჯვებული. გამარჯვებული. ვინც დამარცხდება, მთლიანად შეჭამს ამ ლიმონს. შემოიტანე კადრში ლიმონი ანახე. კადრში ლიმონი. всё, ეს არის. მე მგონი საკმარისი. შეგვიძლია დავკეცოთ ესენი. ხო, ეხლა ორ-ორად დავდოთ. ჩვენ სანამ ვკეცავთ მეგობრებო, თქვენ არ დაგავიწყდეთ ჩვენი არხის გამოწერა, დაალაიქეთ ეს ვიდეო, დაგვიწერეთ კომენტარები, ასევე დაგვაფოლოვეთ Instagram-ზე ჩვენი არხი, ასევე TikTok-იც გვაქვს. ხო, წინა ვიდეოსთან დაკავშირებით, სადაც დავხატეთ კალატოზები, გამოგვეხმაურნენ, მადლობაც გვითხრეს, ნახატებიც გამოგზავნეთ. და ყველა კმაყოფილი იყო. დიახ. ჩვენც და ისინიც. მოკლედ, დავიწყეთ. ამოიღებს შემთხვევითობის პრინციპით ის ადამიანი, რომელიც ჯეირანს მოიგებს. კაი. დავაი. ჯეირანი ვითამაშოთ ერთამდე. ჯეირანი. ჯეირანი. შენ მე მოვიგე. ამოიგე. აუ, უნდა დავიმახსოვროთ ეხლა ამას რო გავხსნი? მერე შენ ტაიმერი უნდა ჩართო. პირველი, ოუ, შენ ეს ძალიან რთულია. ო. 15 წამი მაქვს ტაიმერზე დაყენებული. აი! მოიცა. კაი. 1 2 3. ვერ დავიმახსოვრებ. შენ. გავიდა დრო. ვერ დავიმახსოვრებ ხალხო. სო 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 სო. აი ასე დავდებთ. უბრალო ფანქრები, ეს არის უბრალო ფანქარი. მიკროპენი. ვაფშე არ უკვე დავავიწყდე რას ვხატავდი. ვაიმე, შევარცხოებით ახლა ჩვენ. წავიდა, ვაყენებთ 10 წუთს. 10 წუთი. ვაყენებთ 10 წუთს. 10 წუთი და 15 წამი იყოს იმის, რომ მოკლედ. აუ, უკვე აღარ მახსოვს. მახსოვს სახე. სახის მოყვანილობა. არ მახსოვს. ძალიან მარტივი ჩანს მეგობრებო და ხო, რა უნდაო, მეც გავიმეორებ, მაგრამ უი. სანამ ცუდ კომენტარებს დაგვიწერთ და ნახატები არ მოგეწონებათ, იქამდე ცადეთ თქვენ თვითონ აბა. აი მარჯვენა ხელი თითქოს დავიმახსოვრე და მარცხენა ხელს საერთოდ თუ შევხედე არ მე ვერაფერი ვერ დავიმახსოვრე. შენ ამაზე იტყუები სულ. მართლა გეუბნები ახლა რას ვაკეთებ? მე მგონი პირველივეზე დახმარებას გამოვიყენე. შენ დახმარება არ გამოიყენე? არა, მაგრამ მე მგონი საერთოდ წავაგე. მე მგონი ხუთივე რაუნდი წააგე ერთ იმაში. მე მგონი. რა რა? შექმნაში კი არ გიხდები ფულს. ფულს საერთოდ არ მიხდიან YouTube-ზე. ამიტომ მეგობრებო იჩქარეთ. იჩქარეთ კი არა, ჩვენ ვიჩქაროთ. ძალიან ბევრი შემოთავაზება გვაქვს, მაგრამ ყველაფერზე ვამბობთ უარს. იმიტომ რომ ასეთი პრინციპული ხალხი ვართ. ხო. გვეუბნებიან დაგაფინანსებთ. არა, არა, არ გვინდა. ცოცხალი თავით ჩვენ თავს ვიკლავთ, რომ ცოტა დავიმატე ბიჭო. ყველი გოცხავ. No! კარგი, დავუმატოთ. კაი, არ დავიმატო, არ დავიმატო, არა, სულ, კაი. ვერ მოვასწარი გაფერადება. გაფერადება ვერ მოვასწარი? აბა კი მოვიგე, იმიტომ რომ მე ფერები მახსოვს. ფერებს მეც მახსოვს. მამა, 3 2 მონახე? მონახე? რაღაცა მაინც. ახლა თქვენ რა იცით? კაი რა. ვაფშე ახლოს არ ვარ მე. კაი, ვინ მოიგო ახლა ეს? შენ უფრო გააფერადე. მე უფრო გავაფერადე, მაგრამ ვინ გავაფერადე? კი, მოგებული. ხო. აშკარად მოიგო. კაი, ეს გადადები მიკი. კაი. Round 2. ვის მოუწევს ლიმონის ჭამა? ნახოთ. ეს მიკი მაუს თვითონ იმიტომ ამოიღო, რომ იცოდა რომ დახატავდა და არა, მეგობრებო. არ შეხედო. 3 2 ოკეი. მოვიში. აუ რა, უცებ გავიდა. 10 წუთი. წავიდა. აი დაბადების დღის ვიდეოში რომ კრემით დავხატეთ სპანჯბობი. ეგ მეხმარება ეხლა, კი, თორე მე არ მახსოვს საერთოდ. ხო, მე კიდე მახსოვს, იმიტომ რომ მაშინაც ასე დეტალურად გადავიტანეთ, მაგრამ მაინც რთულია რა ზეპირად საშინელება. ორი წუთი. მიშველე. ო, ძალიან მაგარია. ცუდად ვარ უკვე ნერვიულობისაგან. ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. ახა, დიახ. ე. კაი, რაც აისა. რა? რა ისროლა? 3 2 1. რა? ხო საყვარელია? მე მგონი ერთი-ერთია. თან ასე რატო დიახ? ნამუშევარი აქვს. ეს რა საყვარელია? მე ნახე აბა. არ გადაუმახსოვრებია თვალები გადაბმული. აი გადაბმული რო ქონდა ტორტზე დამიმახსოვრე. ხო, ასე რომ უყურეთ ტორტის ვიდეოს მეგობრებო. ახლა ვინმემ არ დაწეროს, რომ საიდანმე გადახატაო, ანუ ზეპირად ვხატავ, გეფიცებით ყველაფერს. Round 3. მეგობრებო, დაგვრჩა კიდევ სამი რაუნდი და ეხლა მამუკას უნდა მოვაგებინებ. არა, არ მოვაგებინებ. არ მომაგებინებს, უშენ შენ ნებაზეა მომაგებინებ თუ არა. სადმა? წავიდა. თოჩი. დონალდ დაკი ჩემ იდეა იყო ხალხო და ძალიან ნანო. ვაიმე არა არ შემიძლია, როგორ დავხატავ? ვინაიდან და რადგანაც ძალიან რთული რაუნდია, გავზარდეთ დრო 15 წუთამდე. დამავიწყდა ამდენი ხანი. წავიდა. ისერი როგორ ქონდა? მოდი ბევრი არ იფიქრო. ეს თამაში მე მოვიფიქრე მეგობრებო და მე ვეღარ ვაკეთებ. შენს საწინააღმდეგოდ მოგიფიქრებია. ჩემს საწინააღმდეგოდ მოვიფიქრე. მასე რუბიკმაც მოიფიქრა რუბიკის კუბი და ვერ ააწყო. ნუ რუბიკონი ხარ შენ. მოვრჩი. რამდენი წუთი დარჩა? ეს მე 5 წუთი. ანუ მე ვეტეოდი. 10 წუთში. 5 წუთი დარჩა? ხო. ანუ კარგია რომ დავამატეთ. <laughs> რას დავამატეთ? შენი ბოლო შანსია. გამოთქვი ჯერ რას 10 წამი, 10 წამი. კამერას ჩახედე. რატო ვეღარ დავხატე იცი? იმიტომ რომ რო შემხედე ის ვაფშე სხვა ვიღაცაა და ეს სხვა ვიღაცა, ანუ უნდა წაშალო. რატო ვჭამე ლიმონი? თავიდანვე გეჭამა. 3 2 ნუ გეიძინი რო. არა, მე რომ მეცინება, მაგრამ აქ რა არის გალსტუკი გავკეთე? რაღაცა ქონდა იქ. ფუ, ბაბთა ქონია. მოდი ვნახოთ, დავაკვირდეთ, ვისი უფრო ახლოს არის. კაჭა ფეხები ჩემი უფრო ახლოს არის. აა, ნახე ეს რგოლები მე საერთოდ არ გამახსენდა. ხო, რგოლები. ბაფთაც არ გამახსენდა. ბაფთა კიდე ერთი ქულა, მაგრამ წითელია და ჩემთან სხვა ფერია, მაგრამ ხო არის. ხო. ხელები ამას მოტეხილი აქვს და ჩემი არ უჩივის რახიტს. ნუ თვალები ჩემი უფრო ახლოს არის. აბა მომეგი აი. აი, всё, მოიგე ეს. მოიგე. აჰა. Round 4. ძლივს არ მოვიგე. შემდეგი. არ ვუყურებთ. აბა. მზად ხარ? შენ შეხედე? შენ შეხედე? არა. აბა დაიფიძე. წავიდა. ჩემი საყვარელი. ეს რო არ რას ლაპარაკობ? რამდენი წამი იყო? სტოპ, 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 სტოპ. ვერ დავხატავ. სტარტ. რამდენი წუთი? 15. ო, ლიმონს შევჭამ რა. და ცოტა ხანი კიდე დავხედე. შენ ნებაზე კაცო. დაიმახსოვრე 10 წამი. 10 წამი. 9 8 7 6 5 4 3 2 1 მორჩა. შენ ახლა მაგის გამხატავი ხარ? სამი წუთი დარჩა და მე მოვრჩი უკვე. ეს უკვე ერთი ქულა პლუსით. ანუ ძალიან რო არ გავდეს, მაინც მე მაქვს უპირატესობა, იმიტომ რომ მე მოვრჩი. არანაირი უპირატესობა მაგაში არ გაქვს. არის, არის. არა, არა. იმიტომ რომ ძალიან სწრაფად გავაკეთე ყველაფერი. არა, არა, არა. всё. всё? მოიცა. всё. განცადი. 3 2 ეს ის ბავშვია ლუის რო ვერ იტანდა. ეს ვინა? ეს არის ლუის ძმა. თუ და. ხო, მაგრამ ემოცია ნახე, შენი არის ძალიან საწყალი. ლუი არის საწყალი. და აქ არის ძალიან გაბრაზებული და ეს არის გაბრაზებული. მე მგონი თავს თუ გადავჭრით ასე მე მოვიგე. კარგი, დაწერეთ კომენტარებში ამ ნახატმა თუ ანახეთ ჩემი ნახატი იქეთ. ნორმალია, აი, რაღაც. უკუღმა რატო არ ნახე? არა, უკუღმა გამჭვირვალე გამოვიდა, აი ეს გამოვიდა მისი ნახატი. Round 5. და ფინალური რაუნდი. ფინალური რაუნდი. ახლა ვინც გაიმარჯვებს, ის გაიმარჯვებს. ახლა გადაწყდება, ვინ გაიმარჯვებს ამ თამაშში, მეგობრებო. ახლა მთელი ყურადღება უნდა ჩავდო. არ შეხედავ. არ შემიხედავს. არ შეხედავს. შენსავით კი არ ვარ. მე არ შემიხედავს. მე თვალი გამექცა. მფრუცელი მე უკვე ნახე ხო? არ მინახა, შენთაც ვიცო. 1 2 3. აუ, კაი რა. წავიდა. წავიდა. ესე იგი, ეს ქონდა რაღაც ასე. კაი, ლიმონს შევჭამ. მეც. დავაი. ო, ეყოფა. ისევ არ მახსოვს. სანამ ჩვენ აქ ვხატავთ, თქვენ გამოიწერეთ და ლაიქეთ ეს ვიდეო. მეგობრებო და გვაფოლოვეთ Instagram-ზე, TikTok-ზე. ძალიან ბევრს ნიშნავს თქვენი მხარდაჭერა ჩვენთვის, მოტივაციისთვის. სა რა? მორჩი? მეც მოვარჩი. აბა, ვინ გაიმარჯვა ფინალურ რაუნდში? 3 2. იო! რა კაცია? არა, მე გავიმარჯვე ახლა, ღია. რავი, აბა. რა რავი, აბა, ღადაო. მეშვენე? მონახე. უი. ცოტა მოტკეცილი ზედა ჩავეცე. მეგობრებო და მაგრამ ასე გამარჯვებული ყავს, მე მგონი ჯობია ბოლო რაუნდის გამარჯვებული ხალხმა გადაწყვიტოს. დაწერეთ მეგობრებო კომენტარებში და შემდეგ შევჭამ ამ ხალხს. არა, არა, ეხლა უნდა ჭამო. არა, აღარ მინდა კვლევ მტკივა უკვე. და მამუკას სახე დავაფიქსიროთ. ოუ. მიდი, მიდი, წაუმატე მეორე. წყალი ხო არ გინდა? ო. წყალი მოგიტანო? კი, კაი, ბოლოს მე შევჭამ. ო. გაიმარჯვა გოგონამ. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი, ასევე დაგვიწერეთ კომენტარებში რას ფიქრობთ ამ ჩელენჯზე. ერთი შეხედვით მარტივი ჩანდა, მაგრამ დავმარცხდი. დამარცხებული მამუკა. დღეისათვის სულ ეს იყო, ჩვენ კი მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. კარგად!